ყველა სკილოს აქვს ოჯახის სიწმიდის დღეს რომელიც მისი უწმიდესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით დადგინდა რამოდენიმე წლის წინ. ამ დღეს ზეიმობს მთელი საქართველო. რამე თუ ოჯახის სიწმიდეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახურ ტრადიციებს. თუ ოჯახი ზნეობრივად მაღალია და ოჯახი წმინდაა, აქედან გამომდინარე ძლიერია სახელმწიფოც. დღევანდელ დღეს ჩვენთან სტუმრად არიან მესტიისა და ზემოსვანეთის მიტროპოლიტი მეუფე ილარიონი და ნიკორწმინდელი ეპისკოპოსი მეუფე ვახტანგი. ჩვენ დღეს აქ ვიკრიბებით გდანისა და ნაზალადევის ტაძრის მრევლი და საპატრიარქოსთან არსებული სასწავლებლები. ეხლა თქვენს წინაშე იყო საქართველოს საპატრიარქოს წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონის ფოლკლორული ანსამბლი „არსიანი“ ხელმძღვანელი დავით შანიძე. ეს ანსამბლი გახლავთ საერთაშორისო ფესტივალ მომავლის ვარსკვლავების გრან-პრის მფლობელი და რამოდენიმე გზის საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი. დღეს ჩვენთან სიტყვით გამოვლიან და მოგესალმებიან საზოგადოებისათვის ცნობილი ადამიანები, მეცნიერები, საზოგადო მოღვაწეები, ასევე მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონთან ერთად მონაწილეობას მიიღებენ გდანის მთავარანგელოზთა სახელობის ტაძრის ქორეოგრაფიული ანსამბლი და ბენდი. წინამძღვარი გახლავთ დეკანოზი დავით დათუაშვილი და ასევე წმინდა ეკატერინეს სახელობის ტაძრის ლიტერატურული თეატრის წარმოადგენლები და ნაზალადევის ამაღლების სახელობის ტაძრის გუნდი. წინამძღვარი გახლავთ დეკანოზი მამა ბახარი. თქვენ წინაშია წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონის ვაჟთა ფოლკლორული ანსამბლი „არსიანი“. Chicago, Miami.
Andrija პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის რექტორს, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორს პროფესორ სერგო ვარდოსანიძეს. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, თქვენი სახით მივესალმები საქართველოს მომავალს. მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ყველა დღესასწაული, რომელიც საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს და რომელსაც ჩვენ დიდი სიყვარულით და პატივისცემით აღნიშნავთ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, 17 მაისს, მოგეხსენებათ მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ 17 მაისი დააწესა ოჯახის სიმტკიცის დღე. ქართული ოჯახი ისტორიულად განსაკუთრებულ როლს ასრულებდა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. იყო საუკუნეები, იყო წლები ისეთი, როდესაც ჩვენი ქვეყანა დაპყრობილი ჰქონდა სხვადასხვა ჯურის მტრებს. მაგრამ ამ პერიოდში სწორედ მინი სახელმწიფოებრივი აზროვნება იყო ქართულ ოჯახებში და ოჯახი ახერხებდა იმას, რაც სხვა შემთხვევაში სახელმწიფოს უნდა გაეკეთებინა. ოჯახი ზრდიდა მომავალ თაობას სამშობლოს ერთგულების სულისკვეთებით. ამავე დროს ოჯახი განსაკუთრებულ როლს ასრულებდა საზოგადოებრივ ცხოვრებაშიც. გადიოდა საუკუნეები. რა საკვირველია, ქვეყანა ყოველთვის დაპყრობილი არ იქნებოდა, ჩვენ და საბედნიეროდ ჰქონდა გამონათებები და ჩვენი სახელმწიფო სწორედ ოჯახიდან იღებდა იმას, რაც სხვა შემთხვევაში შეიძლება დაკარგული ყოფილიყო. ქართული ოჯახი, ეს არის ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი მომავლის მტკიცე საძირკველი და ამას ძალიან დიდი გაფრთხილება სჭირდება. მე მინდა გაგახსენოთ ერთი ძალიან საინტერესო მოვლენა. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში მიდიოდნენ სრულიად ახალგაზრდები ფრონტზე, 18, 19, 20 წლისანები და ოჯახს ტოვებდნენ ქართველი ქალის იმედად. და ეს ქართველი ქალები, მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში მათი ქმრები იღუპებოდნენ ამ ომში, ზრდიდნენ ამ შვილებს, თავის პატივს მიაგებდნენ მათ მშობლებს და ტერიაზე არ განელებულა ცეცხლი და ამან გადაარჩინა საქართველო. ამიტომ ოჯახის სიმტკიცეში განსაკუთრებულია ქალის როლი, იყო, არის და დარჩება მომავალშიც. მადლობთ ბატონო სერგო. ცეკვა ქართული ასრულებს მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონის ქორეოგრაფიული ანსამბლი „არსიანი“, ხელმძღვანელი ჯონი დუგლაძე. ანსამბლი გახლავთ საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი. სოლისტები გიორგი სამხარაძე და ანა ხარაზიშვილი.
მოწესრიგებისა. ძალიან მახარებს რომ ამინდიც კარგია. ახალგაზრდობა არის შეკრებილი აქ. ახალგაზრდობის განსაკუთრებული ნაწილი კიდევ სტუდენტობა აქ და ეს როგორც ერთ-ერთმა რიგითმა პროფესორმა საჭირო ჩავთვალე რომ იყო სტუდენტობასთან ერთად და იყო იმ იდეებთან ერთად რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის განვითარებასთან. ყველა ინიციატივას თავბატონებო და ბატონებო რომელიც წამოსულა პატრიარქისგან, მისი უწმინდესობისგან, უნეტარესი პატრიარქისგან, ჩვენი ბრძენი პატრიარქისგან ყოველთვის დადებითი მუხტი მოაქვს. არა კონფრონტაცია რაიმე, არამედ მშვიდობიანი თანაარსებობის და განვითარების მუხტი მოაქვს. აი მაგალითად დაიღეთ მისი ინიციატივა დემოგრაფიის რაღაცა გაუმჯობესების თვალსაზრისით, როცა დალოცა ოჯახში მესამე შვილი და მეოთხე, მეხუთე და ასე შემდეგ. რამხელა აღთქმება, როგორი ეროვნული გამოძახილი აქვს და რამდენი ათასებს, 20000 გაცდა ზუსტად არ მინდა შემეჩალოს. მე ვიცი რომ ძალიან დიდი რაოდენობა მონათლულების პატრიარქის მიერ, ეს ძალიან კარგია. და დღეს აი ყო ძანესა გამოჩველებმა, ვინაიდან ოჯახი არის ფენომენი ქართული დიდ ძველი განვითარებისა, როდიდან მოდის საუკუნეების, რომელი საუკუნიდან, მომავალშიც ალბათ განვითარდება რა საქართველო, მე მჯერავს ამისი, ის განვითარების გზაზეა, ოჯახს ექნება განსაკუთრებული, ოჯახის ფენომენს განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება. მე მხარს უჭერ უწმინდესი და უნეტარესის, აი ამ გამოძახილს, მშვიდობიან თანაარსებობას, დემოკრატიულ განვითარებას, იმიტომ ყველას აქვს უფლება ურთიერთობის, დემოკრატიული განვითარების, ადამიანის უფლებების დაცვიდან გამომდინარე უპირველესად ვიფიქროთ ჩვენი ერის განვითარებაზე. და ოჯახი არის ერთ-ერთი განსაკუთრებული ძარღვი ჩემი აზრით. მხარს უჭერ თქვენთან ერთად და მომავალშიც გავიხარებ თუ კიდევ უფრო გამრავლდება ჩვენი ერი, კიდევ უფრო მტკიცე იქნება და შეასრულებს იმ მისიას, რაც ქართველობის წინაშე დგას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. ეხლა მეფე თამარის სახელობის სკოლა პანსიონის მოსწავლეები წარმოადგენენ კომპოზიციას შოთა ნიშნიანძის ციხე ტაძართა საგალობელი. ხელმძღვანელი მაყვალა ანთაძე. ყველაზე რა შეედრება ციხე ტაძრებით სადასულა ლოცვა ვედრება. წესუფხის ყავზე საქართველოს ის წესდომი თასდას თქონია რენგუზი შემატრები. თითქოს ლოცულობს სადაღავლებს ხმათა ხავერდებს და საქართველოს დღეგრძელობას დამჩენ სავედრებს. თთის ვენახები, თთის ყანები, თთის კალამები, თთის საფლავები წმინდანების და ფალავების. ზოგი ციხეა შეკივლება, ზოგი გაფრენა, ზოგი საუშვია ხომალდივით ნისლი აფრება. ზოგი მუშტია მუქარა, ზოგი ცქინება, ალა ყაფებით კონგურებით რომ იკვინება. ზოგი ამაყილილეოა, ზოგიც გასროლა, ზოგიც შორიდან ცის და მიწის მოჩანს სასწორად. წლებმა იხუმა, იხვარდქალა, ციხეს შეევა, ხავსად დუმილა, ჩიუთავება და ბუდეება. თითონაც მთელი საქართველო ერთი ციხეა და გილეწია მტერო, მაგრამ ვერა გიღია. დიდება თქვენ და თოროსანო ბერო მამებო, თქვენ შეგინახავთ ენარ, ჯული, ერი, სამეფო. წიგნებს უსხედათ მენახდება ფოლიანტები და საქართველოს სულ სიკაში ფოლიანტები. ვინაც ააგონი კორწმინდა სვეტი ცხოველი, დიდება მისლანც მე არა ვარ მეტის თხოველი. კურთხეულ იყოს ვინც გასწვრიტა კლდეში ვარძია, სულით განათლდეს ვინცაყვანი მისი არწია. ვინაც პირველად დაიმხერა ვეფხი და მოყმე, იმ გუთნის ძედა სადავარ ვეყმო. კირით ხურანო, კალატოზნო, ოსტად შეგირდნო. თუ სადმე რა მეცოდვა ქონდეთ, ღმერთმა შეგინდოთ. ოცი ხისლო და ჩამაშლილო, ჩამოსხრეულო, შენ ძვალო ჩემო გატანჯულო, ჩემოსხრეულო. ოგოდალ ბურჯელო გალავნებო ნაგებო მკორივად, ნაბზარი რა ყველა თქვენი ნაკაწრიც მტკივა,
كاميس كاديسا ميتا تو شيك بغالو تو كيفيراغو شين ساكارتولوس فارابجارو تاتشو اسبيرانغو اهي سيم غيريت خل سيغادرا شينيم غوساني وازيتا فريسكيت شيميم خاري مارا ديتسنوبا تا ساكارتولوس سيخيبزي سيش شوبوساني غاز ميتي خوني مارا ديتسوبا كوريوغرافيوري أنسامبلي أرسياني. يجي أورغزي سير تشاريسو فيستيفاليس لاورياتي كافلوت. خمزوانيلي جوني دوغلازي. أجارودي. Thank you.
მინდა ჩემი გამოსვლა დავიწყო ერთი კითხვით. და ეს კითხვა მე ვფიქრობ რომ დღეს უნდა აცხებდეს ყველას. რატომ ვდგევართ ჩვენ დღეს აქ ამ ლამაზ ამინჩუდამ ზიარამირში და რა არის ჩვენი მიზანი? ამ ბოლო წლებში კარგად წარმოჩნდა რომ სერიოზული საფრთხე ემუქრება ქართველი ერის მრავალსაუკუნოვან ფასეულობებს და ღირებულებებს. და ჩვენ ყველანი ვის მოტივირებული ვართ რომ ვიყოთ აქ ვართ იმიტომ რომ ჩვენი ნება გამოუხატოთ რომ ჩვენ გვინდა ჩვენი მრავალსაუკუნოვანი მეობის განსაზღვრული ნიშნები შევინარჩუნოთ. შენობა ამას ვინმე არ ემუქრება ოფიციალურად, მაგრამ არის მოძრაობები, არის დაფინანსებული მოძრაობები, რომელთაც შეიძლება ძალიან ბევრად ავნონ ჩვენს მრავალსაუკუნოვან ღირებულებებს. დღეს არის ტენდენცია რომ რაღაც ლირისტური დამოკიდებულებით შეეხონ ქართულ ტრადიციებს, ქართულ სუფრას და რაც თავარია ქართულ ოჯახს. მე ვფიქრობ რომ სოფლიოში და აქაც ჩვენთანაც ყველა სახს უფლება ისხოროს თავისი პირადი პრინციპებით, მაგრამ არის რაღაც ზოგადი, არის რაღაც ძვირფასი, არის რაღაც აუცილებელი, რომელსაც არ უნდა შეეხოს, არ უნდა შეეხოს ცუდი ხელი და მავნე ხელი. ეს არის სახელმწიფოებრი ორიენტირები, ეს არის ეროვნული ღირებულებები, ეს არის ქართული ენა, ეს არის ქართული ოჯახი. ენა და ოჯახი არის ის, რაზეც დაეფუძნა ჩვენი მრავალსაუკუნოვანი სიცოცხლე. ჩვენი ეროვნული სიცოცხლე და დღევანდელი დღე 17 მაისი ჩვენ უნდა ვაქციოთ არა დაპირისპირების არამედ კონსოლიდაციის ეროვნული ღირებულებების ფასეულობების კონსოლიდაციის დღე. მიმაჩნია რომ ის ვის დღეს არის განსხვავებული აზრის მქონე მაშინ არის ქართული ზარბი, მაშინ არის შეიძლება დროებით რომ ეღას პიროვნებაში იცალა აბელზე კაენმა, მაგრამ მთავარია რომ ჩვენ ყველანი ვიყოთ მიმტევებლები და მოუწოდოთ ყველას რომ ვისხოვოთ ჩვენ თავისუფლებით, მაგრამ ვისხოვოთ ეროვნული სიცოცხლით. გამომარჯოს ჩვენს ეროვნულ სიცოცხლეს. მადლობთ. მოდია. ხმაურობს ჭალა. გზა თუ კბოდეა. მოდია ნურმები და როგორც გოდლები. ნელა მაღდებიან ვეება გოდრები. კეთილი ფიქრივით ფუსფუსებს ფუტკარი. ფუტკარო, მერჩლებს მადლობა ვუთხარი. ლეგენდა გადიხსნა? სიმღერა აფრინდა? რაიდან მოდია? სიზმრიდან. ზღაპრიდან. ქართკახეთი ლეგენდა. იმერეთის ზღაპარი. სამეგრელო ოცნება. გაფრენილი ფაფარი. გურიაკის სიმღერა. ხოლო რაჭა სიზმარი. ყველა ერთად. ვენახია ჩვენი დასაფიცარი. ზღაპრა დაგვიკარგავს. ცხაჩი გვიპავნია. ძველი საქართველოს ვაზის სიმფონია. ბუნების ღერბია ჩანგი და ებანი. მერცხლის ბუდესავი შეკრული მტევანი. ქალღმერთის ძუძუა და განაშემშლია. ცხურვილის მომკვლელი უფლის პეშვია. ეშო დაგუმწყალობე, ეშო დაგვაპურე, ჩვენი ამერიმე რვაზით გადაბურე. ამ მომტევნე ჩუქურთმა, ამ მომფოთლე სტრიქონი შენ ვერ დაგემალებით სიმღერაში გიპავნი. შემოდგომის უღელს მზეხარი ვითუბია და ქართული სიმღერაც ვაზის ტყუპია. გვიყვარს, გვიყვარს ბოხუსი, ბევრს არაფერს ვერჩი. ისა სიყვარულისთვის დაგვამწყვიეთ ქვევრში. ჭირში დაგვიკარგავს. ჭირში გვიპონია. სრულიად საქართველოს ვაზის სიმფონია. ბუნების ღერბია ჩანგი და ებანი. მოძმერც მოდია. ხარ ნუიქნები ბედის უმადური. შუღზე გახატია მთვარე ურარტული. ხარა შემოგბედავ ყელზე შემოჭდომას. ქები თაიტაცე მზე და შემოდგომა. გაწი ალაზნისკენ, გაწი რიონისკენ, ვაზის გვირგვინებით მოყვოს დიონისკენ. მოყვოს დოვლათის და სიხარულის ღმერთი. დაერხილი იყოს საქართველოს ხვედრი. ჰე მამულო ღმერთით შეგვიწირავ შენთვის. ღმერთით გავიმეტეთ რაღა გვინდა მეტი. სადაც მზის გულია, მზის ფონია. აწვის საქართველოს ვაზის სიმფონია. ხმაურობს, გუგუნებს. გზა თუ კბოდეა. მოდიან, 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 მოდიან. ეჰეი მეურმეებო, რა ვქნა მეცნობით ღმერთმანი? გუშინ იყო თუ წარსულში, რამდენჯერ შევხვდით ერთმანეთს? ომშიც, შრომაშიც თქვენ საქმეს მივდევთ და მივეტევებ. ახანდე ლეგა ბიჭები, ნახდი კახელი დევები შალვა, ბიძინა ელისბარ პისნათელკა და ფენილი მათერხელ ვაშას გრიალით ცა ჩამოხიეს ბერლინის. ეს ვიჩას თოფის კომლივი, სისონაია დარჩი. ზოზმესავით გრძელგრძელი პტონები გადაარჩია. შობს ყაბალახი უმშვენებს. ანზე ჩაქურა აცია. ისე ფირალი ყაზახო. სოფლის პირველი კაცია. მირებო თქვენმა მარჯვენამ ვაზის პოემა დაწერა. ეს ხაჭი კაკოა. ის ოძელა ანთარსები. ქარვის მარცვლები კი არა, უფლის წვეთები ღვივია. ყოფაზე მეხად შემჯდარი ეს ოთარაანთ ღვივია. ცოტნეც აქ არის ბიჭებო, ჭირიმე მისი ჩეროსი. სიმხრე და სიამაყეა, სრულიად საქართველოსი. ისინი არ აკვდებიან,
ისინი იბადებიან, ისინი საქმით სახელით ჩვენ საქმეს მიმატებიან. ეჰეი, ამერიმერო, ღმერთების დიდო ვენახო, ვაზის ადგილის დედაო, ვაზივით გამძლე ვენახო. იყავ ვაზივით უკვდავი, იყავ ვაზივით მარადი, ვაზივით დაფესვიანდი, იმს მოიარე, გამრავლდი. ნათი. Thank you.
Thank you.
Thank you.
რამაგა გაგვირვოს აგით გორალი და შემო გორალი შენ სისხლო ჩემო შენი ღვაწლი არამაც აქამდე წკივო აღწია შენი ცხოველი ხანს და ვარძია და ისიც რასტერს წარდაცნია შენ სისხლო ჩემო შენი დინებო ეფხის წაოსნით შია და მიგძნია სიტყვა რომელიც გეჩოთირება სიმობა გაშორო რაც შემიძლია შენ სისხლო ჩემო სისხლო ხნიერო დაუცხრომელო დაუცნაურო საბედნიეროდ საბედნიეროდ ჰაი ჰაი რომ კიდევ ხმაურობ კოლექტივს, რომელიც გამოვიდა თქვენს წინაშე. მადლობა წინამძღვრებს, ანსამბლის ხელმძღვანელებს, მადლობა ყველას. საკონცერტო პროგრამა დამთავრებულია. ვერთო დაგროსით. Thank you.
Thank you.
Ormos da meia-teda, ormos da meia-tepsa-mureu. Iesus, moço.
მოწყალების კარი გამდიგე და სხვა. მეუღლეები უნდა ზრუნავდნენ თავიანთი, როგორც სულიერი, ისე ინტელექტუალური განვითარებისათვის. თვითოეული თავის თავში და თავის მეუღლეში უნდა ცდილობდეს ახალი ბრძოლების, ახალი სიმაღლეების აღმოჩენას. ამის მიღწევა კი მით უმეტეს, სულიერი განვითარების გარეშე შეუძლებელი იქნება. უამისოდ წვილი ადვილად ამოწურავს ერთმანეთს და ერთი მეორისადმი ინტერესიც დაეკარგებათ. ურთიერთობა აღმოჩნდება ხანმოკლე, ზედაპირული და ხორციელ კავშირზე აგებული. და თუ ურთიერთობა მხოლოდ მიზიერი, ვიწრო ინტერესებით შემოიფარგლება, რა თქმა უნდა, ჯოგვის ჯოგვი არ დაიდება, ადვილად სრულების მიზეზიც ადვილად გაჩნდება. სულიერი ერთობა კი მტკიცია და ხანიერი. მიუმართავთ მარსაც და ცოლსაც, მე მომოითხოვთ მეუღლისაგან პატივს, პირველმა თქვენ მიაგეთ პატივი. ორივე მისწავლეთ სხვისთვის ცხოვრება და ეს სხვა პირველ რიგში უნდა იყოს თქვენი მეორე ნახევარი. ასეთ შემთხვევაში იბადება ბედნიერება. ბედნიერი ოჯახი არის ისეთი ერთობა, ისეთი სიყვარული, როცა სამაგიეროს არ იმხნევს სხვისგან და ამასთან უშურველად გასცემ შენ სიკეთეს. ეს ნიშნავს საკუთარი თავის, შენს მეორე ნახევარში აღმოჩენას და მისთვის უანგარ მსახურებას. რა თქმა უნდა, უბრალება გასაპარმირებელია იმაზეც, რომ ეს დამოკიდებულება ცალმხრივად არ იქცეს, არამედ ბოლომდე დარჩეს მე და შენ ურთიერთობად. ჩვენ ურთიერთობად და ქორწინების დღის მეფობა და დედოფლობა გარკვეული სახით მთელი ცხოვრება შენარჩუნდეს. იცოდეთ, მიუხედავად დიდი სიყვარულისა, ბოლომდე არ უნდა გაუშინაურდეთ ერთმანეთს. ეს უნდა ემჩნეოდეს თქვენს საუბარს, ჩაცმას, გარეგნობას, ქცევას. თქვენში მუდამ უნდა იყოს რაღაც მიუწვდომები. ამასთან მეუღლესთან ყოველი შეხვედრა ორივესთვის ზეიმი უნდა იყოს. ერთმანეთის მონაწილეების გრძნობა არ უნდა დაკარგოთ. ძველ დროს საერთოდაც ხოლმას ცალ-ცალკე ოთახებში ეძინათ და მათი შეხვედრა იყო დიდი სიხარული. თუმცა ხანგრძლივი განშორებაც არ შეიძლება და ყველაფერში ოქროს შუალედი უნდა დავიზო. ოჯახშიც და ოჯახისგან გამოუკიდებლადაც ცოლსაც და ქმარსაც შეიძლება ბევრი უსიამოვნება შეხვდეს. ყოველთვის ეცადეთ, გაუგოთ ერთმანეთს. იყავი მეუღლესთან აბრძნობი, მაგრამ თუ იგი ცრუობს, ისე წარმართე საუბარი, რომ სიმართლეც უთხრა და თან მისი ღირსება არ შელახო. არასოდეს დაამცირო იგი შვილებისა და ან სხვათა წინაშე. და რომ თქვენც ერთმანეთთან მიმართებაში არ დაარღვიოთ გარკვეული ზღვარი და შვილებსაც პატივისცემა არ დაუკარგოთ. თქვენც გაითავისოთ და შვილებსაც ასწავლოთ, რომ თუ რაიმე შეგეშალოთ, ბოდიშის მოხდა და დანაშაულის აღიარება ადამიანის დიდი ღირსება. არ შეუშინდეთ პრობლემებს პირიქით, იგი თქვენი დაახლოებისა და სულიერი სულიერ კიბეზე ამაღლების საშუალებად აქციეთ და ღმერთიც აუცილებლად შეგეწევათ. არ იჩუბოთ, მით უმეტეს ბავშვების თანდასწრებით, ეს შვილებზე მეტად მტკივნეულად მოქმედებს. თუ სიამოვნება მაინც მოგივათ, ეცადეთ დაძინებამდე შერიგდეთ. წმინდა მამები გვარიგებენ, რომ მზე ისე არ უნდა ჩავიდეს, რომ შენს მიერ განაწევრებულ ახლობელთან ურთიერთობა არ აღადგინო, მით უმეტეს მეუღლესთან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორ ექცევით თქვენ თქვენს შობლებს და თქვენი მეუღლის შობლებს. ბიბლიაში ვკითხულობთ,
ვატივი ესი მამასა შენსა და დედასა შენსა რათა კეთილ გეყოს შენ და დღეგრძელი იყო ქვეყანასა ზედა ეს არის პირველი აუცილებელი პირობა მეცნიერების მოპოვებისა შვილებს ეს უნდა ორივეს მოვალეობა ორივე ვალდებულია მათ თავისი დრო დაუთმო ბავშვებმა პირველ რიგში მშობლების დიდი სიყვარული უნდა იგრძნო მაგრამ თუ ეს სიყვარული ეგოისტურია და მიზნად ისახავს მიკერძოებული დამოკიდებულების ჩამოყალიბებას იგი ოჯახის დამახინჯებას შეუწყობს ხელს და მის არასწორ განვითარებას განაპირობებს ბავშვების სიყვარული არ ნიშნავს მათი ყველა სურვილის შესრულებას პირიქით ეს არასწორი იქმედება თქვენ ყოველთვის სიყვარულით უნდა მიუთითოთ შეცდომაზე და თან აუხსნათ ჩვენს რატომ არის ეს მიუღებელი თქვენი სიყვარული მათდამი უნდა გამოიხატოს იმაშიც რომ ბავშვები ცხოვრებისთვის მოამზადოთ ამიტომაც ნუბო გერიდებათ სახლში მათი დასაქმება შეასწავლეთ ყველაფერი რითაც თქვენ შეგეწევიათ და მომავალში მისი ცოდნა თვითონაც გამოგადგებათ შესაძლებლო მისამებრ ბავშვები ატარეთ ისეთ წრეებზე რაც მათ სულიერ ინტელექტუალურ და ფიზიკურ განვითარებას შეუწყობს ხელს ატარეთ სპორტზე ასწავლეთ ქართული სიმღერა გალობა ცეკვა აღმოაჩინეთ მათში ესალთვის ნიჭი და მიდრეკილება და წაახალ ისეთ იგი ჩაუნერგეთ რომ ის არის ნიჭიერი რათა ბავშვმა მონდომებითა და სიყვარულით გააკეთოს ყველაფერი სასურველ გარემოში ყოფნა შესძენს მას გულითად მეგობრებს და გარკვეულწილად დაცულიც იქნება მავნე ზეგავლენებისაგან ასწავლეთ მათ მისი დახმარება განსაკუთრებით განსაცდელში ყოფის თანადგომა ასწავლეთ ღვთის სიყვარული ასწავლეთ წესრიგი სისუფთავის სიყვარული დროის სწორი გამოყენება და მომავალში ისინი თქვენი დიდი მოსიყვარულები და დამფასებელნი იქნებიან შვილების სწორად აღზრდის თემა მეუღლეთა შორის მუდმივი განხილვის საგანს უნდა წარმოადგენდეს და შეჯერებული პოზიციით უნდა იდგმებოდეს შემდგომი ნაბიჯები შეცდომები რა თქმა უნდა ყველას მოსდის ამიტომაც არის არც ბოლომდე იდეალური ოჯახი არსებობს და არც მუდმივად იდეალური ურთიერთობები ქრისტიანობა სიყვარულისა და მიტევების რელიგია თუ შენს თავს მაცხოვრის მიმდევრად მიიჩნევ იცოდე რომ შენდობის უნარიც უნდა გქონდეს სასურველია შენ ცოდესაც მოწმფელი და ღრმა სინათლე გქონდეს ვისწავლოთ პატიება ვისწავლოთ უშურველი სიყვარული ვისწავლოთ ჯვარის მკვიდრობა ვისწავლოთ ცხოვრება უფალი ბრძანებს ითხოვეთ და მოგეცეთ თქვენ ეციებდით და ყოვოთ ირეკდით და განგეროს თქვენ მას ეციეთ უფალში თქვენი მეცნიერება და მიაგნებთ მას ღმერთმა დაოცოს თქვენი ოჯახი და მშვიდობითა და სიხარულით ააკავსოთ სიყვარულით თქვენთვის მოწველი ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. Thank you.